აი დაგიბრუნდით და თემას განვაგრძობ კიდე და რაღაცა მოიტანა ეს საკითხი. აუცილებლად უნდა დავსვა, რომ ძალიან მცირე წრეს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საქართველოს ძალიან გონიერი ხალხი არსებობს და უგუნურები არიან ძალიან ცოტანი და უნდათ რომ ეკლესიამ სასულიერო პირებმა იმ სიკეთემ რაც გაკეთდა, აი წარმოიდგინეთ ახლა ის კი არ არის, რომ დღევანდელ სასულიერო პირზე რომ ვინმე რამეს ცუც ლაპარაკობს, მარტო ამათ კი არ ეკუთვნით. ვინც ეს სასულიერო პირი და აი ეს ცხოვრება მოიტანა, იგივე, რა ვიცი, ამდენი წმინდანი არის იქამდე, ხო, ნაწამები ამის გამო, იგივე მამა გაბრიელი, რა ვიცი, უამრავი ადამიანი, ვინც მართლმადიდებლობის გამო ეწამა, ხო? აი ამ ყველაფრის ხაზის გადასმა უნდა, ხო? და თქმა უნდა ჩვენთვის რო იცით რა არის ეს ყველაფერი ფარსია, ცუდი არის ეკლესია, ყველანი ცუდები არიან და თქვენ ხალხო რაღაცა დარჩით უიმედოთ და როცა რაღაცა გაგიჭირდებათ არც ეკლესიაში წახვიდეთ, არც არსად და უნდათ რომ არ იყოს საერთოდ და არ იარსებოს ჩვენმა ეკლესიამ ან იყოს საქილიკო. აი ამ შემთხვევაში, ჩვენ რა თქმა უნდა ამ ყველაფერს არ ავყვებით, იმიტომ რომ არც ეგეთი დაუნახავნი ვართ, მაგრამ ამას რო ცდილობენ, აი სიტყვაზე ერთი წამი წარმოვიდგინე ღმერთმა არქნას. და ეს ყველაფერი რო არ იყოს, უბრალოდ რამდენ საქმეს აკეთებს ადამიანისათვის და თან მით უმეტეს ისეთი გაჭირებული ადამიანებისათვის, ვინ თქვენ აქ ბრძანდებით, ეხლა და უყურებთ ამ ტელევიზორს და დღეს ვინც ღვთისამარა ხართ, ხო? რამდენ ამას აკეთებს, აი მეუფესთან უბრალოდ კითხვა გამიჩნდა, ეს აი სპონტანური ერთი კითხვაც კი არ დამიგეგმავს ღმერთმა იცის დღევანდელი დღისათვის მეუფეს უბრალოდ აი ესე მოვბრძანდა 15 წუთით ადრე და დავიწყეთ ეთერი და თუ შეიძლება აი ამასთან დაკავშირებით გეტყვით მეუფე და კითხავთ რომ აი ადამიანს რაღაცა წრეს, ბოროტის მართულ წრეს თუ შეიძლება დავარქვათ არ უნდათ რომ იყოს ეკლესია, არ უნდათ რომ იყოს სასულიერო პირი, იმიტომ რომ მათ საბოლოოდ არ უნდათ რომ ჩვენ გქონდეს იმედი რამის. აი მან ძალიან ახარებთ ის რომ ადამიანი მოწყენილი, ადამიანის სიკეთეს ვერ პოვებს, როცა რაღაცა დაგვიშავდება არ მივალთ ეკლესიაში და რაღაც ნუგეში რო არ წამოვიღოთ იქიდან ან ასე შემდეგ. აი სიტყვაზე ერთი წამი წარმოვიდგინე ღმერთმა არქნას ეგეთი რაღაცა, მაგრამ ეკლესია რო არ ყოფილიყო, ის ადამიანები რო არ ყოფილიყვნენ, თუნდაც ვინც აკეთებენ სიკეთეს ჩვენი პატრიარქი და ის რა ვიცი, ბევრი მეუფე იობი იგივე მინდა მოვიყვანო, მეუფე ილარიონი, დანიელი, რა ვიცი, თქვენ, რა ვიცი, მეუფე გიორგი არ მინდა რომ გამომჩეს და ყველა ის ლამაზი ადამიანები ვინც ჩემგან იციან აქედან ეთერი ბევრმა ადამიანებმა. აი ამ შემთხვევაში მეუფე რა იქნებოდა? აი სიტყვაზე არ იყოს ეკლესია, აი ადამიანს რო უჭირს, აი თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ძალიან გულით რა მინდა იცით რომ იმ ადამიანებმა ვინც ტყუილში იმყოფებიან, რომ მიხვდნენ რომ ის ვინც შენ ვითომ და გელაპარაკება რომ თვითონ აი ძალიან კრეატიულია, ძალიან ლიბერალია, ფსევდო ესეთი ახალი და რაღაც ახალ ხედვებს წარუდგენს, ეს ყველაფერი ეკლესიისათვის უკვე ჯერ ესეთიც გაკეთებულია ეკლესიას ვერავინ ვერ გაასწრო ამდენი ხნის მანძილზე და ეკლესიას უცხო არაფერი არა. ეს ბოროტი ხალხი იარსებებენ, წასვლა, მაგრამ ეკლესია სულ იქნება. ან ბრძოლას რო არ აყვნენ, ამ ბრძოლის თანამონაწილენი რო არ გახდნენ ეს ადამიანები, იმიტომ რომ ჩვენ ხო მოგვეკითხება რომ მოკვდებით, რომ თუნდაც ეხლა ამ ბოლოხანებში გავიგე, რომ აი რაღაც გარკვეულ ტელევიზიებისგან ცუდი ინფორმაცია რომ მოდის, ამას რო ისმენს, ის ადამიანები უკვე აღსარებაში წერენ. ისე გამიხარდა რომ ამდენი შეგნება აქვს ადამიანებს რომ ვიღაცამ თქვა რომ აი მე ვანძღავდე აი სასულიერო პირებს და მე ამას ვისმენდი და ჩუმად ვიყავ. ანუ აი ამდენი ხელა შეგნების ადამიანებია ჩვენ ხო ამას გადაურჩებით აუცილებლად ამ წილსაც გადავიტანთ ხო? თუ შეიძლება მეუფე აი რთული ვითარება ამ ხრივ თითქოს არაფერი, მაგრამ ისეთი ძალიან ისეთი ბრძოლა მიდის რა, კარგად დაგეგმილი რა. თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით რა სიტყვით ჩვენ ადამიანებს რომელსაც აი ბოლო ბრჭყალებში ბოდიშვიხტის შევადარებ აი ხავსივით ვეკიდებით აი იმას რომ გაჭირებული უპურობას სიმშის ყველაფერს ვიტანთ და ეს ბოლო იმასაც რომ რაც უნდა რომ გაგვენადგურონ აი ამასთან დაკავშირებით თქვენ რა სიტყვით რომ ჩვენ რაღაცას ვივართ და აი უმოქმედონი ვარ და თან გულგატეხილი ამ ყველაფერთან დაკავშირებით და რო არ მოვტყუდეთ აი რას გვირჩევთ ბოდიშვიხტით აი ეს და ნეტას თქვენ ილაპარაკოთ ამასთან დაკავშირებით ძალიან მინდა რა მეუფედია. დიახ, მესმის გიორგი, დიახ, ბევრი ადამიანის ტკივილი. ზოგისთვის ეს ჯანსაღი ტკივილია, ზოგისთვის არა ჯანსაღი და თქვაც სხვა არამარი მამოძრავებელი აქვს. ეხლა ერთი რამც ასახაა, რომ ყოველთვის მტერი, ბოროტი ძალა, ეს იქნება ხილული თუ ხილავი, მას არ აქვს მნიშვნელობა მიწიერი თუ არა მიწიერი, ყოველთვის იქურთხავს ერის ორგანიზმს, ასე ვთქვათ, სადაც ყველაზე უფრო ფაქიზია.
და ყველაზე უფრო სასიცოცხლო ორგანოა მისი. ეს არის რწმენა, ეს არის ეკლესია, ეს არის მისი სული. და ყოველი, ასე ვთქვათ, მომხდური ამას ცდილობდა, რომ იქ სულში დაერტყა მახვილი. ფიზიკურად შეიძლება ტერიტორია წაგართვან და ეს არ გვაკლდა და ეხლაც დაჭრილია ფაქტიურად საქართველოს, შეიძლება ფიზიკურად რაღაცა მოვიკოჭებდეთ რაოდენობრივად, დემოგრაფიულად, მაგრამ ყველაზე დიდი დანაკლისი ეს იქნება თითოეული ადამიანის, თითოეული სულის სარწმედა. შეიძლება აქ იყოს, არაფერი უჭირდეს, თქვა ქვეყანაში ცხოვრობდეს, მაგრამ სულიერად ის თითქოს ამოვარდნილი იყოს ერის ერთი მთლიანი ცოცხალი ორგანიზმიდან, ისტორიული თუ თანამედროვე თვითყოფადობის, ასე ვთქვათ, ორგანიზმიდან, რაც არის ქართველი ერის, ვთქვათ, ის ტრადიციული, სულიერი და ეროვნული ღირებულებები. აი ამიტომაც ამ ყველაფრის, ასე ვთქვათ, მასულდგმულებელი ჩვენი ერის თვითყოფადობის და გადამრჩენი ეს არის ჩვენი ეკლესია, ჩვენი სარწმუნოება. და ყველა უნდა იცოდეს, რომ ეკლესია ეს არ არის მხოლოდ ადამიანური, ასე ვთქვათ, დაფუძნებული ორგანიზაცია, უხეში სიტყვა ეს რაღაცა ორგანიზმი. ეს არის სამრთო, ღვთივდადგენილი, უფლის კურთხევით, უფლის ნებით, რომ ეს არ იყო მარტო ქართველი ერის, ასე ვთქვათ, შეიკრიბა რაღაც გარკვეული ჯგუფი და რაღაც არჩევნები მოხდა და მოიფიქრეს და ეკლესია დაადგინეს. არა, ეს მოციქულებრივი მემკვიდრეობაა. ეს დედა ღვთისმშობლის კურთხეული მიწა-წყალია და ღვთისმშობელმა აკურთხა ანდრია პირველწოდებული და ჩამობრძანდა საქართველოში მოციქულები წმინდანო და ასე შემდეგ. ეხლა აღარ გავაგრძელებ აი ამ ფასს და უფალმა კვართი ჩაგვაბა. ასე რომ ეს არის უფლის ნება, ეს არის უფლის კურთხევა. და ამის, ასე ვთქვათ, შეცვლას, ამის გაუქმებას თუ რაღაცნაირად ეკლესიის ხელყოფას, ხო, ვერავინ ვერ შეძლებს. იმიტომ რომ ეს არის უფლის ნება. ეს რომ ესე არ ყოფილიყო, დღემდე ქართველი ერი ვერ იარსებებდა და მე ორგანიზმი ვახსენე, ერი ერთი მთლიანი ორგანიზმია, როგორც სული და სხეული. რა მოუვა ადამიანს, თუ კი წაართმევს სულს, მოკვდება. სიკვდილი რა არის? გარდაცვალება არის აქტი სულისა და სხეულის ერთმანეთისგან დაშორების. აი, ღმერთთან უკნას, რომ ქართველებს გამოაცალე რწმენა, რომელიც ეკლესიის მეშვეობით მიეწოდება და ეკლესიაში სუფევს ისმადლე და ეკლესიაში ვიბადებით, როგორც დედა ნათლობის დროს. ხომ აი რა მოხდება? ერი არ იარსებებს უბრალოდ. ერი ხო არ არის რაღაცა შემთხვევით შეკრებილი ფიზიკური, ასე ვთქვათ, მასა, რაოდენობა ადამიანების. ეს არის შემოქმედი ცოცხალი გონი, ცოცხალი სული. თავისი ტრადიციით, თავისი თვითყოფადობით, თავისი სულიერი მონაპოვარითა და საგანძური და უნიკალური სრულიად აი ამ პატარა ერმა მთელ მსოფლიოს უნიკალური თვითყოფადი კულტურა და ფენომენი მისცა როგორც ქართველობისა, როგორც ქრისტიანული მრწამსით შედუღაბებული, შეკრებილი, ასე ვთქვათ, ადამიანური ერთობისა, ხო? საოცრად ბრძანებს წმინდა ილია მართალი, რომ სწორედ დუღაბად იქცა ჩვენი ერისათვის ქრისტიანობა. აი ახლა ეკლესია არის ღმერთკაცობრივი ცოცხალი არსი, ხო? სამრთო ნაწილი ეკლესიის, ეს არის უცდომელი, იმიტომ რომ სულიწმინდის მადლით. ადამიანური ნაწილი მეტნაკლებად გამომდინარე ჩვენგან, თითოეული ჩვენთაგან მეტნაკლებად ცდომილია. იმიტომ რომ ადამიანები ვართ, სასულიერო პირიც ადამიანია, ისეთ გადაჭარბებული წარმოდგენა თვით სასულიერო პირზეც, ესეც ერთგვარი ხიბლია და ესეც ერთგვარი საცდურია. რომ სასულიერო პირი, ესე იგი, რაღაცა ცაში გამოკიდებული ანგელოზი ადამიანია. ყველანი ადამიანები ვართ ამ ანაფორის ქვეშ და ის ადამიანური სისუსტეები თან გვახლავს, ის ტკივილები, ის განსაცდელები, ის ხორციელი მოთხოვნილებები და ამას ჩვენი მოწოდებიდან გამომდინარე მეტნაკლებად უმკლავდებით. ხო და აი ახლა ბოროტი ყოველთვის შავზე და ყოველთვის, ასე ვთქვათ, ნაკლზე გაუმახვილებს ხოლმე ადამიანს ყურადღებას განსაკუთრებით, ხო? აი მახსენდება მე ნოეს მაგალითი, ხო? ერთი ოჯახი, შვილები იყვნენ. უშეცდომო არავინ არ არის და მამას დასინა. რა მოყვა ამას შედეგით? დაილოცა და კურთხეული იქნა და გამრავლდა იშტაომავლობა. ხო, დღევანდელ დღემდე.
უფლისგანაც და საკუთარი მამისგანაც, ვინც კი არ დასცინა და განიკითხა საკუთარი მამა, არამედ პირიქით, ვინც უმკურნალა ამას, ვინც ასე ვთქვათ, კარგი გაგებით დააფარა აი ამ სირცხვილს და არ განაკიქა და აი ეს ჭრილობა მტკივნეული თუ ეს ასე ვთქვათ განსაცდელი არ გადააქცია რაღაცა ერის ტრაგედიად. ამას მამანი ცდილობს, ამას ბოროტიც ძალა ცდილობს და ჩვენ ამას არ უნდა ავყვეთ და პირიქით, თუ კი რაიმე გვაქვსერსა და ბერს ერთმანეთთან სათქმელი გამოსასწორებელი, ეს ჩვენ უნდა უთხრათ ერთმანეთს, როგორც ერთი ოჯახის შვილებმა. ალბათ სამწუხაროდ ის არის, რომ ჩვენ რაღაც აი ერთ ოჯახური იმ მამაშვილური თუ მშობლოსა და შვილს შორის ეს ერთიანობის განცდა დაუკარგეთ და რაღაცა ზოგიერთის წარმოსახვაში ეკლესია და ღმერთი და სარწმუნოება და სასულიერო პირი როგორც ასეთი განზოგადებული სახით აღარ არის როგორც მისი მისეული სისხლი და ხორცი და სულიერი მშობელი და რაღაცა თითქოს გაუცხოება მიდის. აი ეს უფრო საგანგაშოა. რომ ადამიანი პიროვნება ახალგაზრდა არ განიცდიდეს მას როგორც მის ნაწილს, როგორც მის მშობელს. ეხლა წარმოვიდგინეთ, რა უგუნურებაა, როდესაც ადამიანი თავის მშობელს, აი ცოცხალ მშობელს, თქვათ, განიკითხავს, ლანძღავს, როგორიც არ უნდა იყოს, ის ხომ მისია, პირიქით. ის უნდა ეცადოს, რომ მისი ოჯახი იყოს წმინდა და მის ოჯახშივე შიგნით მოხდეს აი ამ ყველაფრის თქვათ გამოსწორება, ჯანსაღი, ასე ვთქვათ, შეხედულებების გამოთქმა, შეიძლება ყოველთვის ყველაფერი არ იყოს მოსაწონი, მაგრამ ეს არ უნდა იყოს რაღაცა საზოგადო სხვისი უცხოსთვის მოსაწონად და საკუთარი ოჯახის რაღაცა განკითხვის დანგრევით და გაჩანაგებით გამოწვეული ეს ბოღმიდან გამოთქმული ეს ყველაფერი. ხო და აი ეს ტკივილის რომ ჩვენ ერთი ვართ, ერიდაბერი ერთი ვართ, ერთი ერიშვილები ვართ, ერთი ოჯახის შვილები ვართ, ეს განცდა უნდა იყოს. აი ეს განცდა არ უნდა დავკარგოთ, თორემ მე მესმის, რომ შეიძლება ბევრი ჩემში არ მოწონდეს ადამიანს რაღაცა, ბევრი სხვაში არ მოწონდეს, იგივე სასულიერო პირში თქვათ, მაგრამ აი ამ ყველაფრის ტკივილის და სიყვარულით გამოსწორების სურვილი უნდა კონდესერსა და ბერს, ხო და ამიტომაც მოდით ნუიქნებით რაღაცა ჩასაფრებული მდგომარეობიდან, ყველაფერს შევხედოთ რეალურად, სასულიერო პირსაც იმ 21 საუკუნეში თუნდაც, ხო, აი ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ის მატერიალური ყველა შეგვე, ხო, ყველა ცხოვრობთ აი ამ პირობებში, თქვათ, თანამედროვე იმ ტექნიკურ პროგრესულ პირობებში და ადრე თუ თქვათ ადამიანი დადიოდა ცხენით, ეხლა დადის ავტომობილით. აი ამასაც ჯანსაღად უნდა შევხედოთ. და არა მხოლოდ ჩასაფრებული კრიტიკით, რომ აი თქვათ არაფერს მოცემულობას არ გაუწიო ანგარიში. რა თქმა უნდა, ყველაფერს აქვს თავისი ზღვარი, თავისი მიდგომა, თავისი საზრისი, რომ ეს ყველაფერი სწორად იყოს აქმული, დანახული თუ გამოყენებული თუნდაც ამ პირობებში და მე ვფიქრობ, რომ თუ კი აი ამ საერთო ტკივილის განცდა იქნება, მაშინ აღარ იქნება აი ესეთი შენი, ჩემი და უცხო და სხვისი და უცხო სხეულივით აღარ დავინახავთ ერთმანეთს და მოდი სულ ყველამ ერმა და ბერმა ერთმანეთს საერთო ტკივილით შევხედოთ. როგორ შეიძლება თითიქ ტკიოდეს და ამ დროს თქვა, რომ ეს არ მაინტერესებს მე ეს უცხოა. ხო, ვიღაცა ყურია, ვიღაცა ხელია, ვიღაცა გულია, ვიღაცა სულია, თქვათ, ხო, ფუნქციონალურად ეს თლიანი ორგანიზმია და როდესაც ტკივა ერთი ორგანო, აი სულ მცირედი თითი რო გეტკინოს, მთელი სხეული ტკივა. მთელი სხეული ტკივა ამ დროს, ხო, მარტო თითი ხო ტკივა. აი ესეთი იქიდან გადაცემს და ეს ყველაფერი უკავშირდება ერთმანეთს, სული, გული, ტვინი, გონება, ორგანიზმი. აი ასეთი აი ეს არ უნდა დავკარგოთ ეს საერთოობის, საერთო ტკივილი, საერთო სიხარულის განცდა და მე აღარ მოგეჩვენება რომ ის უცხოა, ის სხვა არის, მე სხვა ვარ, მე სხვა გაგებისა ვარ, მე სხვა ქართველი ვარ, ჭყალებში ხო ვთქვათ, სხვა ორგანიზმის ნაწილი ვარ, ეს ღმერთთან უქნას, ხო, აი ყველაზე დიდი ტრაგედია ეს იქნება ერის სულიერი დაყოფა.
ერის მენტალური დაყოფა. მე მესმის რომ ახლა ერთ აზზე უნებრივია ადამიანები ვერ იქნებით და ყველას თავისი თქვა მიდგომა, მაგრამ თავარში ჩვენს სულიერ ღირებულებებში, ჩვენს ეროვნულ ფასეულობებში, ჩვენს თვითყოფადობის განცდა, რომ ქართველი ვართ და ქართველი არის აი ეს ამ ღირებულების მატარებელი ადამიანი აქ უნდა ვიყოთ ერთი. დანარჩენში კი ბატონო ყველას თავისი თქვა შეხედულება აქვს. სწორედ ამას ვყავით მეუფე. სწორედ ამას აი ეკლესია არის ერთადერთი, რომელმაც შეინარჩუნა ის, რომ შენ ცუდი შვილი ხარ, კარგი შვილი ხარ, ყველა ჩემი შვილი ხართ. და ყველა მტკივა, პირიქით ის ცუდი რო არის, ის უფრო მტკივა. და აი ამას ხომ იქნებ ამას ვერ ეგუებიან და აი ამას უწყებენ ბრძოლას, იმიტომ რომ ისინი ისეთი ბოროტები არიან, მარტო ბოროტი ადამიანები მოსწონთ და მარტო მათზე უფრო დაღუპული ადამიანები მოსწონთ. აი სიტყვას თვითონ არიან ერთ ცოდვაში, აი 5-ჯერ მეცოდვაში ვინც არის, იმას გამოაჩენ. აი რაღაცნაირად აი ესეთი აი მაგით სულდგმულობენ. და ეკლესია კიდე ცოტა სხვანაირი ხედვა აქვს ეკლესიას, მართალი ხედვა აქვს, რომ აი ეკლესიისათვის ყველა შვილი არის, ყველა ტკივა. აი ნებისმიერი და ისინი სხვანაირად უყურებენ. აი სწორედ ამას ებრძვიან, სულ ყოველთვის აი ბრძოლა არის მათ შორის, ვინც ეკლესიას ებრძვიან ხოლმე, რომ ეკლესიის ეს ხედვა მოსპო და თითქოს ეკლესია სათავისოდ მოირგონ. იმიტომ რომ ეკლესია არასდროს მათ ანუ აი ისე ბჭყალებში ვიტყვი, არ უმართლებს იმ საკითხებს, რაშიც ისინი არიან, იმიტომ რომ ისინი არიან ცოდვაში, ძალიან ცუდად იქცევიან ამ ცუდ საქციელზე. ხა შენი შვილი როცა ცუდად იქცევა, ვერასდროს ვერ ეტყვი, რომ ეს კაი საქციელია, არცა უნდა პირიქით რომ გიყვარს, უნდა უთხრა, შვილო, შენ კარგი იყავ. აი ამ შემთხვევაში ეკლესიის პოზიცია და აი როგორი უნდა იყოს, აი თქვენ როგორ ფიქრობთ და როგორ ექცევით ხოლმე აი ამ არცით ეკლესია ცდილობს რომ უპირველეს ყოვლისა ადამიანში და თვითოულ ადამიანს რეალურად დაანახოს საკუთარი თავი. ეხლა რაცა უნდა მოჩვენებითად წარმოვისახოთ, ხო და სულ კარგია რომ ვიძახოთ და სულ აი ყველაფერზე თვალები დავხუჭოთ, ეს იქნება პირიქით ცუდი სამსახური. ის მხილება, ის უფლის სიტყვა, ხო, ეს ახალიდან გამომდინარე უფალი ამხილებდა და იმიტომ კი არა, ადამიანები არ უყვარდა და არ უნდა და პირიქით. ზოგჯერ მკაცრად, ზოგჯერ ბილად, ზოგჯერ პირდაპირ, ზოგჯერ თქვა იგავებით. აი ეს ეუსაუბრებოდა ვის როგორ. ხო და ეკლესიაც ბუნებრივია ეს ფუნქცია სახარებიდან გამომდინარე აქვს ეკლესიას, ხო, თავისი ხო არ მოიგონა და ვერც მოიგონებს ბუნებრივია, ხო? ეს ყველაფერი მიმართულია ერის გაჯანსაღებისკენ, ადამიანის გაჯანსაღებისკენ. ხო და აქ ვინმეს ეს არ მოეწონოს, თქვა და ამის გამო ეკლესია არ ვარგა და უფალი არ ვარგა და თავისუფლება ყველაფერს ნიშნავს და ანუ შენი თქვა პირადი კოდექსი გაიჩინო, ასე თქვა, ნეობრივი თუ საზოგადოებრივი და მე ესე მინდა და მე ვარ ჩემი თავის მხოლოდ იმპერატივი და თქვა თავისუფლების გამგე ბუნებრივია ახლა ასე ქაოსში არც უფალი დაუშვებს და ვერც ეკლესია ბუნებრივია ამას ვერ შეეგუება. ამიტომაც კარგზე კარგი ითქმება, ცუდზე ცუდი ითქმება, იმიტომ რომ გვინდა რომ ვიყოთ უკეთესები. უკეთესობის გაჯანსაღების გამო თქვა მკურნალობის ცდელობა გამოძრავებს ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანს. ამიტომაც მე ვფიქრობ რომ საბოლოო ჯამში მაინც ერთ ტოტზე ვზივართ რომ იტყვიან ხო ახლა ვერ განეყოფით და ჩვენ შემთხვევაში ვჭრით იმ ტოტს რომელზედაც ვზივართ აი ამ ფასეულობებზე და იმ სულიერ საგანძურზე და ჩვენს ისტორიას და ვერ გადაკეთება ისე როგორც სადღაც დაგეგმილია როგორც აი ვთქვათ ვერ გადააკეთებ თქვათ აშლის ხეს, მსხლის ხეთ, ხო, სიტყვაზე ვამბობ რაღაც ვერ შედარება. ვერ გადააკეთებ, შესაძლოა უმკურნალო, მაგრამ გადაკეთება რაღაცა მენტალური, რაღაცა ფსიქოლოგიური, რაღაც სულიერი, ბუნებრივია ეს არ გამოვა, ამიტომაც ჩვენ ცალსახად რაღაცა რომელიმე კოპირებული მოდელის განმოღება კი არ გვინდა სამწუხაროდ. არამედ თუ კი რაიმე შიგნით ნაკლია ჩვენს სხეულში, ჩვენს თვითყოფადობაში, ჩვენს ეროვნულ ცნობიერებაში, ჩვენს არწმუნოებაში უნდა უმკურნალოთ აი ამ ყველაფერს და აქ ერთად უნდა დავუშვდეთ, ვისაუბროთ, ვეცადოთ, ვიგლოვოთ, თუნდაც თუ შევინანოთ, თუ კი რაიმე თქვათ გვაქვს პიროვნულადაც თუ საზოგადოდ
ერთად უნდა განვიხილოთ ეს ყველაფერი, ამიტომაც უწმინდესი ყოველთვის აი ყველას ეძახის, ყველას მამა ის, უნდა თუ არ უნდა ვინმეს, უწმინდესი მოიაზრებს, არის ყოველთა ქართველთა, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და ყველა მისი შვილია, ყველა ტკივა, როგორ შეიძლება მან ვინმე გაყოს უფალმა, ვთქვათ, ერისულიერმა წინამძღვრა, ვინმე პარტიულობის მიხედვით, ვინმე ვთქვათ, მდგომარეობის მიხედვით, ვინმე განსაცდელების თუ დაავადების მიხედვით, ხო? ვინ რითი ვარ დაავადებული, ვინ რომელი სინდრომით, ხო? საზოგადოებად, ამიტომაც რახან ერთი ვარ და ერთ ყველაზე გადადის ეს ტკივილი, რო იტყვიან სიარჭურჭელივით, ხო? ამიტომაც ყველას გვეხება. და მოდით აი ნუ გამყოფთ ისე რომ აი თქვათ ვიღაცა სხვა არის, სასულიერო პირი სხვა არის, თქვათ რომელიღაც ადამიანთა ჯგუფს სხვა მიმართულება აქვს, ერთნი ვართ, მაინც ერთად მოიყრის თავს და ერთ წერტილში მივალთ, გვინდა თუ არ გვინდა და ასე ვთქვათ ერთმანეთის თვალებში მოგვიწევს ჩახედვა, გვინდა თუ არ გვინდა, უბრალოდ ესე ქართველიერი უბრალოდ თუ ჩვენ ერთად ყოფნა გვიწერია და დარწმუნებული ვარ ესე იქნება, ვიდრე მეორე ჯამამდე. ჩვენ ადრე თუ გვიან იმ სხვადასხვა გზებიდან ისევ ერთ მოედანზე რო იტყვიან, ერთ სივრცეში შევიკრიბებით და ერთმანეთს ჩავხედავთ თვალებში და ისე არ ჩავხედოთ, რომ აი გაუსაძლისი იყოს ეს ჩახედვა ერთმანეთის თვალებში და გულში. კი, შეიძლება ყველას ყველაფერში არ ვეთანხმებოდეთ, მაგრამ ისე ნუ ვიზამთ, რომ ერთმანეთი დავკარგოთ და ერთმანეთი გვეუცხოვებოდეს და ერთმანეთთან გაგვიჭირდეს შემდგომ გვერდით დგომა და ერთ ქვეყანაში ცხოვრება და აი ამის საფრთხე ეს არის ასე ვთქვათ, სადღაც დაგეგმილი და მოფიქრებული და ეს რომ რაღაცა მხოლოდ სიტყვები არ არის და რაღაცა ილუზია არ არის, ამის მაგალითი გვაქვს აგერ წინა საუკუნეში, როგორც ცდილობდა მაშინ ის რეჟიმი, ათეისტური რეჟიმი, სწორედ ეკლესიასა და ერთ შორის შეეტანა ბზარი. ყველანაირი პროპაგანდა, ყველანაირი მიზანმიმართული ყველა საშუალებით მიდიოდა მთელი 60 წლის განმავლობაში, მაგრამ რა მივიღეთ შედეგად? დაავადებული ქვეყანა. ეკლესია კი შემცირდა რაღაცნაირად თითქოს დაიჩაგრა თითქოს ასე ვთქვათ რაღაცნაირად შეავიწროეს, მაგრამ საბოლოოდ ხომ ვერ გატეხეს და აგერ უწმინდესის ღვაწლით ამხელა აღორძინება მივიღეთ, ხო? ჩვენი ეკლესიის და ჩვენი სარწმუნოების. ასე რომ ეს გარდაუვალია და შეუძლებელია და ამ მიზანმიმართულ პროპაგანდასა და ამ ვაი სახელმწიფოს რა მოვიდა, დაიშალა ნაწილებად. და უბრალოდ აქედან ეს ნამსხვრევები და ეს ვირუსები ისე მოყვება, ასე ვთქვათ, იმ ძველი სამწუხაროდ ისე მოყვება და ეხლა ცდილობს რომ ამის ხო რეანიმაცია მოახდინონ, ოღონდ სხვა ფორმით, ოღონდ შეფარული ფორმით. მოდით პირდაპირ ათეიზმი კი არა, ვთქვათ, რაღაცა სხვადასხვა ლიბერალური რაღაცა მიმართულებებით, რომ ყველაფერი ერთად იყოს აღრეული, აი კარგი და ცუდი, შავი და თეთრი ერთმანეთში აორიონ და თლათ არ უარყოფ ღმერთს თითქოს და ეკლესიას, მაგრამ ამ დროს აი ქვეცნობიერად რაღაცა ძირი ეთხრება და სხვა მასში გადაყავს ადამიანი ცნობიერებაში და აი აქ დიდი საფრთხეა და დიდი გონიერება გვმართებს, რა თქმა უნდა. უღრმესი მადლობა მეუფე. სარეკლამო პატარა 1 წუთიან ჭრაზე გავიდეთ თუ შეიძლება და დავბრუნდებით ისე 25 წუთით ისევ და შემდეგ დასრულდება გადაცემაც და სარეკლამო ჭრაზე გავდივართ. აი დაგიბრუნდი და აუცილებლად ახაც მეუფემ რაღაც წაიყვანა თემა იმისაკენ, თუ როგორ უნდა ვიყოთ ღმერთთან ფრთხილად და რა არის აი ეკლესიიდან საჭირო იმისაც თუ ჩვენ მიგვითითოს იმისკენ რომ ჩვენ რაღაცა ზღვარს არ გავცდეთ, იმიტომ რომ არ დავიღუპოთ, რაღაც ცხოველებს არ დავიმსგავსოთ, ჩვენ ხო ადამიანები ვართ, ჩვენი ეკლესია, ჩვენი რელიგია რო არ ქონდეს, ცხოველებისგან რაღაცით ხო უნდა გავსხვავდეს, ხო კულტურას, ამ ყველაფერს აყალიბებს რელიგია. და უნდა ვიყოთ ეკლესიურები, რელიგიურები, უნდა გაგვაჩნდეს რაღაცა ის სინდისი, ის დოზა სინდისის, რომ რაღაცა არ ვიუხეშოთ, ცუდად არ ვიაროთ ჩვენი ცხოვრების მანძილზე და ცუდად არ დავამახსოვროთ ხალხს თავი და ამ ყველაფერში გვეხმარება ეკლესია, ის სასულიერო პირები და რა თქმა უნდა ეკლესიის კანონები და ჩვენ როგორ არ უნდა გავცდოთ, იმიტომ რომ ვინაიდან ეხა მეუფე თქვენ ბრძანდებით არ შემილი ამ თემას არ შევეხო, მეუფე იუბმა რომ აი
რაღაცა იმ საკითხთან დაკავშირებით ღვთისმშობელი შეურაცხყვეს და ჩვენი სიწმინდეები ყველაფერი რაღაცა ძალიან ცუდად მოიხსენიეს, ხო? ამასთან დაკავშირებით ეკლესიის მიღმა, ბევრ ადამიანს არ ესმის ეს რაღაც წყევლა, თითქოს ამათ გონიათ, რომ ის წყევლა არის ბებიაროშვილიშვილის წყევლის და ბაბუაროშვილის წყევლის. ანუ ესე გააპიარეს სხვა ტელევიზიებში და ანუ ეს წყევლა კი არის, უბრალოდ იყო ის, რომ ეს ადამიანი ვინაიდან ეკლესია არ უნდა, იყოს ეკლესიის მიღმა. და ეს ჩვეულებრივი მოვლენა იყო, ეკლესიური წესი იყო და ყოველთვის იყო ყველა ეპარქიაში და ხშირად ხდებოდა ხოლმე, ვინც ეკლესიას გმობდა, თუნდაც აი ღვთისმშობლის წილხვეთ ქვეყანაში ღვთისმშობელი ვისაც არ უყვარს, ეს ქვეყანა უნდა დატოვოს, იმიტომ რომ ამ ქვეყანას ღვთისმშობელი ფაროს ათონის მთაზეც ეგრე ხდება. ვინც ცუდად იქცევა ღვთისმშობლის რახანს არის ათონის მთა, ესე მიეკუთვნება, იქ არაჩერებენ ხოლმე და ჩვენც არ უნდა ვიყოთ გამონაკლისნი და ასე რომ ძალიან მე ვარ იმის მომხრე, რომ ყველა ადამიანს შეაგნებინო, იმიტომ რომ ეს არის გადადგმული ნაბიჯი იმისაკენ, რომ ადამიანს შანსი მისცე კიდე რომ შეიგნოს, რომ უარესი კიდე არ დააშავოს, მეტი უარესი მე არ ვიცი, აღარ უნდა დააშავოს, მაგრამ აი თუ შეიძლება ამასთან დაკავშირებით ჩვენ სად უნდა დავიცვათ ის ნორმები, რომ არ გავცდეთ ამ ყველაფერში არ მოყვეთ, იმიტომ რომ ხვალ მეც არ ვარ დაზღვეული და ვიღაცამ მესმა დაგვიფაროს, ხო? ჩვენთან ისეთი პროპაგანდა მიდის და ისეთი ანტირელიგიური ის შემოიჭრა, ხო, თვითონ ქვეყანაში, რომ სიტუაცია, რომ უკვე შეიძლება ძალაუნებურად, შეიძლება ადამიანს არც უნდოდეს, აი არწმუნებული ვარ, არც უნდოდა იმ საცოდავს, ვინც ამ ხელაცოდვაში შეყო თავი, მაგრამ ხო შეყო ხო თავი, აი რაღაც მექანიკურად ხდები რაღაცის მსხვერპლი, ამ ვითომ თავისუფლების უკან დგას დიდი შეზღუდვები მათი და აი ამ შემთხვევაში ჩვენ რა უნდა ვქნათ, რომ სად უნდა დავთმოთ ჩვენი ის, სად არ უნდა დავთმოთ, იმიტომ რომ ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ ჩვენ ესე ხელდაკრეფილნი ვერ უყურებთ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ მაინც ადამიანები ვართ, თქვენი თქმის არ იყოს მეუფე, ზოგი ისე ცხოვრობ, ზოგი ასე ცხოვრობთ, მაგრამ ამ ყველაფერს ვერ ავიტანთ. არის ბევრი ადამიანი, ვინც ამ ყველაფერს ვერ იტანს და დიახ, გიორგი, არც არის ასატანი. დიახ, აი თქვენ რა გირჩევთ, დიახ. იმიტომ რომ ყველაფერს უნდა დაერქვას თავისი სახელი. დიახ. რა თქმა უნდა, უფალი შემწყნარებელი, ეკლესია შემწყნარებელია, მაგრამ მას შემდეგ რაც ადამიანი შეიგნებს საკუთარ საქციელს და აღიარებს და გამოხატავს სინანულს და სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში იმდენად ადამიანი უხეშდება ცოდვისაგან, რომ უკვე იქამდე მიდის, რომ მთლიანად გადადის ღვთისგმობაში და ეხება თქვათ ღვთისმშობელია, წმინდანებია თუ ასე შემდეგ. ეს უკვე ყოველგვარ ზღვარს, ასე თქვათ, ყოველგვარ მოთმინებას ცდება ნამდვილად და აი ყველაფერს დაერქვა თავის სახელი და მიეთითა ბუნებრივია და ეს არ არის რაღაცა თანამედროვე ადამიანის მიერ მოგონილი, ეს არის ჩვეულებრივი ეკლესიის ერთ-ერთი წესია, რომ ასეთ უდიდეს ცოდვაში ყოფ ადამიანს მიეჩინოს, ითქვას საჯაროდ, რომ რას იმსახურებს ეს ადამიანი და სად უნდა იყოს მისი ადგილი. ბუნებრივია, ეს ამ არჩევანს ასეთ საკუთარ თავს თვითონ აყენებს, ასეთი ადამიანი საკუთარი ენით, საკუთარი ქმედებით, ბუნებრივია და წერია სახარებაში უფალი ბრძანებს, ეს არ არის ადამიანის მოგონილი, ყველა გვარი ცოდვა მიეტევება ადამიანს, რომ გარდა სულიწმიდისგმობისაო და რა არის სულიწმიდისგმობა, თუ არა გმობა ღვთის მადლის, ღვთის ვთქვათ დედობის პირდაპირ თუ ირიბად თუ სხვადასხვა ფორმით, ასე ვთქვათ და ამიტომაც ეს იცის ყველამ, რომ ქართველი ადამიანისათვის ეს არის წმინდათა წმინდა და ეს არის უთმენელი და ეს შეუძლებელია ეს დაიტიოს და პიროვნული პირადი ცოდვა შეიძლება პირადი შეურაცხყოფა, ასე ვთქვათ, ადამიანმა და ვალდებულიც ავართ, ხო? მიუტევოთ და მოვითმიოთ, მაგრამ როდესაც პირდაპირ ეს ხდება საჯაროდ და ეხება უფალს, ეხება ღმერთს და ეხება ღვთისმშობელს, ეს რა თქმა უნდა ძალზე ტრაგიკულია და სამწუხაროა, როცა ქართველი ადამიანი აქამდე მივა, ასე ვთქვათ, და ღმერთმა ქნას შეინანონ და ეს მართლა დიდი გაფრთხილება და დიდი, ასე ვთქვათ, განგაში ყოფილიყოს და მადლობა ღმერთს, რომ ერის უდიდესმა ნაწილმა მართლაც გამოხატა თავისი მტკიცე სიტყვა, ზოგმა აღშფოთებით, თქვათ, ზოგმა სხვადასხვა ფორმით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ამ კონტექსტში, ამ მიმართებაში მე მგონი ერი და ბერი ერთსულოვანი იყო უდიდესი უმრავლესობა და იმედია მეც ვიტოვებ, რომ საქართველოში მსგავსი რამ არ განმეორდებოდა ქართველი ადამიანის პირიდან ღმერთის შეურაცხყოფა არ
არ იტყმება და პირიქით ეხლა ჩვენ ამის დრო კი არა, პირიქით სინანულის დრო, ისედაც ბევრი რამ შევწოდეთ ღმერთს, ისედაც ბევრი რამით, ასე ვთქვათ, გავამწარეთ და ვაწყენინეთ დიახ, როგორც მამასა და როგორც რჩეული შვილები რომ უღალატებენ და რაღაცნაირად აი ვერ გაუმართლებენ ყველანაირად ამხელა წყალობას, ამხელა მზრუნველობასა და ამხელა მფარველობას, როგორც ყავართ უფალსა და დედაღვთიშობას, ახლა რა გასაკვირია, რომ დიდი ვისაც მეტი მიეცა, მეტი მოეთხოვება და დიდი სასჯელიც მოვა ადეკვატურად, იმიტომ კი არა, რომ რაღაცნაირად მოგვიშოროსა და ვძულვა პირიქით, რაც შეიძლება მალე მოვიდეთ სინანულში. მალე წამოვდგეთ ასე და მალე ვთხოვოთ შენდობა და რაც უფრო მალე იქნება, მით მალე გავივლით ამ თქვათ ბიბლიურ 40 წელიწადს პირობითად რომ თქვათ და მალე დასრულდება ჩვენი აი ეს მიწიერი ტანჯვა, ვაება, ტკივილი, ფიზიკურით, სულიერით და საზოგადოებრივ და სახელმწიფოებრივ და მანამდე ვიქნებით აი ამ ესე იგი დუღილში, ვიქნებით აი ამ წრთობაში, როგორც ოქრო იწრთობა და ეს მე თუ ვკითხავთ საბოლოოდ ღვთის მაღალი გადასახედიდან ალბათ დადებითი კარგი მკურნალობის და გადარჩენის მიზნითაა დაშვებული. აი ასე უნდა შევხედოთ აი ამ ყველაფერს. და პირიქით, ჩვენზეა დამოკიდებული, ჩვენი ხსნა. რამდენად ჩვენ გამოვვალთ აი ამ რთული მდგომარეობიდან, წარმოგიდგენიათ, აი იქამდე დაეცა ადამიანი რომ უკვე ღმერთსაც შეწვდა, ხო, თავისი დაცემული გონებითა და ბაგეებით, ხო, და ღვთისმშობელს შეწვდა, უკვე ეს რამხელა უგუნურება იმის სიწმინდეს ვირას დააკლებს, რომ ჩვენ ვიწყევლით, ასე ვთქვათ, და ჩვენ ვიტანჯავთ, ვიდრგუნავთ საკუთარ თავს და განვიგდებთ ღვთისგან, თორე უფალია და ღვთისმშობელია, მაგრამ უბრალოდ სამწუხაროა, რომ მისი რჩეულიერი, როდესაც გარკვეულწილად აი თმობს ამ რჩეულობასა და სადღაც განზედგება, ასე მოვიდა ებრაელებს. იყო მართლა იყო რჩეული და მართლა იყო მადლი ღვთისა მასე და როდესაც უფალი უარყვეს, ხომ ვიღა არის რჩეული ახლა ეს საქმით უნდა გამოხატო და ცხოვრების წესით, თორე ასევე ჩვენც რამდენიც არ უნდა ვიძახოთ ახლა ღვთისმშობლის რუხვედრი ვართ, უფლის რჩეული, აი ესეთი წინაპრები რაღაცა, მაგრამ დღეს ამ თაობამ რაღაცა უნდა აჩვენოს უფალს, ხო? ხო და სინანულის მაგივრად სამწუხაროდ ხანდახან ისეთი ფაქტებია, რომ იტყვი რომ ჯობდა არ გამეგონა და არ დამენახაო და მე ქართველს რომ ქართველის გაუკვირდება, ნუ თუ ეს ჩვენა ვართ, ნუ თუ ეს ყველაფერი ის ბოროტება ერთმანეთთან დაპირისპირება, სისხლისღვრა, ის ცოდვები უამრავი, რაც სხვაში არ მოგწონს და სხვისი გვიკვირს გარეთ და ამას ქართველში რომ დაინახავ, ნუ ეს მართლა ტრაგიკულია და მიუღებელია და სრულიადაც აი არადამახასიათებელი მე ვიტყოდი რა, ეს არის რაღაცა როგორც ხორცმეტი და როგორც რაღაცა სიმსივნე შემოსული და უბრალოდ ამას უნდა დანახო, რომ ეს არ არის ჩვენი მენტალიტეტი, ჩვენი ხასიათი, ჩვენი თვისება არ არის ბევრი რამ, რაც არის შემოსული სხვადასხვა სინდრომები. მაგრამ გონია რომ თითქოს აი ჩვენშია და ჩვენში დაიბადა, არ არის ბევრი რამ არის რაღაცა შემოტანილი და თავსმოხვეული და ამას უნდა დანახვა, რომ მოდი უცხო დაავადება განვაგდოთ გარეთ, ჩვენ ისედაც ჩვენი გვაქვს სატვირთავი და კიდევ ახალი დავამატო და კიდევ ახალი და ყველას ასე ვთქვათ დაუხაროთ თავი და ყველასგან ყველაფერი მივიღოთ, ყველა მითითება, ყველა დავალება, ყველა რეკომენდაცია თუ ყველა ცხოვრების წესი, ყველასგან ყველაფერი, ეს უგუნურება იქნება ნამდვილად. საკუთარ გონების მოდუნებას ნიშნავს, ხო? ბუნებრივია. სიფხიზლე, სულიერი სიფხიზლე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ თვითყოფადიერი ვართ. ქართველებს არ ქონდეს ამის პოტენცია და რესურსი, აქამდე ვერ გადარჩებოდა, იმიტომ რომ ჩვენზე დიდი ერები განადგურდნენ და ჩვენ გვაქვს ამის რესურსი და ამის თვითყოფადობის შინაგანი ძალა გვაქვს. სულიერი ძალა გვაქვს და მენტალური და თვითყოფადი ღირებულებითი ბაზისი გვაქვს. რომ გაუკლავდეთ თუნდაც 21 საუკუნის აი ამ სოფლიო ორომტრიასა და გამოწვევებს. გვაქვს ამ პატარა ერს, როგორი უცნაურიც არ უნდა იყოს, რომ დიდი ერებმა დაკარგეს თვითყოფადობა და ენები დაკარგეს. საკუთარი აღარც ენა აქვს, აღარც
თქვა ტრადიციები, ღირებულებების არწმუნება არის ესეთი ერები, ნუ არიან და ტერიტორიების დიდი აქვს და ეკონომიკურადაც მძლავრები არიან, მაგრამ იქ ნიშა, საკუთარი თვისება, ხასიათი აღარ არის უკვე. თორემ შვენიერ გარეგან ცხოვრობენ და მრავლდებიან ასე შემდეგ, მაგრამ რა არისთვის ღირს, ამიტომაც ასეულობები აღარ არის, გიორგი, ეს არის მთავარი და სული ცოცხალი ხო, მადლმოსილი ის აღარ არის და ამიტომაც ამიტომ ვიღვწვით და ამიტომ ვტკივა და ამიტომ ეს უფრო გვაფიქრებს ვიდრე ისა რომ თქვათ ხშირ შემთხვევაში მატერიალურად გვიჭირსა და თქვათ ტერიტორიები დავკარგეთ და ასე შემდეგ. ეს ერთი სატკივარია, მაგრამ პირველი ეს არის საკუთარი თავი თუ დაკარგე, ვეღარც მიწაგიშველის, მერე და ვეღარც საჭმელი და ვეღარც ასმელი სამწუხაროდ. ხო და აი ეს არის რომ ეს სატკივარი რომელიც მთლიანად ყველას გვეხება პირიქით რაღაცა სიყვარულითა და სინანუთა და მიტოვებით უნდა მკურნალო და ეხლა დანარჩენი ვისაც არ უნდა და კატეგორიულად განიყოფს საკუთარ თავს აი ამ უცემულობიდან ნუ ახლა უფალთან უფლის სიახლოვესაც იყვენ ადამიანები ვერ შეასმინა თუ არ შეისმინეს იმ ადამიანებმა და საბოლოოდ ყველას თავისი მიეგება რო იტყვიან ხო მაგრამ თლიანობაში ერის უმრავლესობაზე მაქვს საუბარი ის არ უნდა აცდეს გზას თორე ახლა ერთეულები ყოველთვის იყო და იქნება ალბათ სამწუხაროდ ესეც სატკივარია მაგრამ სამწუხაროდ მაგრამ აქ ერის გადარჩენაზეა საუბარი თორე ახლა აბსოლუტურად რო ყველა მორწმუნე არ იქნება და ყველა რო ვერ გადარჩება ეს დაწერილი წასახარებაში დიახ და მეუფე რამდენად აი ჩემს ხ ძალიან მიუღებელნი არიან ის ადამიანები ვინც სიტყვაზე ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანს ეს იქნება ოჯახის არწმუნოება თუ თქვენ იქნებით ეს სასულიერო პირები როცა შეურაცხყოფენ ამ ადამიანებს საერთოდ ურთიერთობა კი არა გამარჯვების საერთოდ არცად არ ხვდები ხოლმე რომ ვიგებ რომ ეს ადამიანები გადიან საერთოდ აი ჩვენ რამდენად კონტაქტი უნდა გქონდეს იმიტომ ძალიან სუსტები ვართ და ძალიან ადამიანები ერთმანეთზე მოქმედებენ ეხლა შეიძლება ჩემზე ვერ იმოქმედოს იმიტომ ჩემზე მოქმედებს ერთი რომ უარყოფითად უყურებ ამ ადამიანებს ძალიან ბევრ ადამიანებს აბოროტებენ, ბევრ კაი ხალხს აბოროტებენ და მართლა აი დედისტოლა ხალხი არიან, მაგრამ აი ეზიზღებათ ის არხები, ის წამყვანები და ის ყველანი. აი ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ როგორ უნდა მოვიგერიოთ ეს ადამიანები, იმიტომ რომ ზანონო ჩვენ ერთ ქვეყანაში ვცხოვრობ და გვიწევს ურთიერთობა რაღაც შეხება რაღაცა და ამ დროს შენთვის ყველაზე მნიშვნელოვანს რომ შეურაცხყოფს, რა ვიცი, ვისთვისაც თავი შეიძლება გაწირო ამ დროს გვერდზე რო გირგას რაღაცა მე მგონი არ არის კარგი და აი შემთხვევაში როგორ უნდა თან მოვლიდებაც რაღაცა ფაქტიურად რაღაცნაირად როგორ უნდა ვიურთიერთოთ იმ ადამიანთან თუნდაც არა მარტო მათთან აი ოჯახშიც ხშირად არის ხოლმე ეს შემთხვევა რომ აი შენ ხარ მართლმადიდებელი ის არის არამართლმადიდებელი და შენთვის ანუ განამარტო სარწმუნოების ხო შენის მაძაგებელი არის სიტყვაზე ან შენთვის ცუდის მსურველი არის ადამიანი აი ამ ადამიანებთან ურთიერთობა როგორ დავამყაროთ იმიტომ რომ ეგენიც რო არ იყვნენ ვიღაცით ხო უნდა ცხონდეს ვიღაცა ხო და აი ამ შემთხვევაში მე უფე თქვენ როგორ ფიქრობთ რომ აი ძალიან ბევრი ადამიანი აი ეგეთ სიტუაციაში არის გაუსაძლეში დიახ ყველაზე კარგი საშუალება მაინც პირადი მაგალითია რომ შენ იდგე ისეთ იმ ღირებულებით და სულიერ დონეზე რომ იმას დაანახო იმიტომ რომ შენში თუ ვერ დაინახა იმას ყოველთვის ექნება ხელმოსაჭიდი საბაბი რომ გამოხატოს თავისი ნეგატიური აზრით და მე შენი საშუალებით განსაზღვროს ზოგადად ყველა მთელი ეკლესია მთელი ჯანსაღი საზოგადოება რომ აი შენაირებია ყველა და აი შენ ვერ ასრულებ იმას, რასაც მე მიქადაგებ თქვა და ასე შემდეგ. ამიტომაც სარკე სხვისთვის შეიძლება იყოს ჩვენ თითოეული ჩვენთან და უნდა ვიყოთ კიდევაც. ახლა უცოდველი ბუნებრივი არავინ არ არის. თუ ადამიანს ვინმეს მიმართ აი ბოღმა და რაღაცა ესეთი ჩასაფრებული ამოძრავებს ყოველთვის იპოვის მიზეს. ახლა შარის მოდებას რა უნდა ხო ზოგადად, მაგრამ მე ვამბობ ნორმალურ სიტუაციას, რომ არის ესეთი გაუგებრობა არის, რაღაცა კონტაქტი ვერ მყარდება და ესეთი მდგომარეობა, რომლის გამოსწორებაც შეიძლება. აქ უკვე ცეცხლზე ნავთის დასხმა, რომ აი რახან ზუსტად ჩემნაირი არ ხარ, ამიტომაც წადის ახლიდან და რაღაცაირად უხეშად კარი მივუხუროთ, ეს არ იქნება. ჩვენ უნდა ვცადოთ ყველა მეთოდი,
ყველა საშუალება, სიტყვიერიც, ადამიანურიც და აი ბოლო-ბოლომდე ამოვწუროთ საკუთარი თავი, ჩვენი თავის უკეთესი გავხადოთ და მასთან დიალოგისა თუ ურთიერთობის ყველა საშუალება ამოვწუროთ, იმიტომ რომ რაღაცა ხანდახან არის აფექტის დონეზე, რომ აი არ ღირდა იქ ისე ცეცხლზე ნავთის დასხმა და სიტუაციის გამწვავება და ჩვენი რაღაც პატივმოყვარეობის გამო უცებ გადაჭრიან თითქოს ამით პრობლემას, რომ აი მორჩა ის მოკვეთილია ჩემი ცხოვრებიდან და დამთავრდა იქ ურთიერთობა. ხანდახან ოჯახში ხდება, ხანდახან ნათესავებში ხდება. არ ღირს. თუნდაც გარკვეულ ასპექტში ვთქვათ, რელიგიასაც ეხებოდეს და ის ვერ იყოს ეკლესიური და რაღაცა ინტერესი გაუჩინოთ და კითხვები კონდეს რაღაც დასასმელი ვთქვათ და ვერ ასრულებდეს ისე ვთქვათ, ერთ ოჯახში შეიძლება ერთი მარხულობს, ორი ვერ მარხულობს. ვთქვათ, პირობითად, ხო? ერთი ლოცულობს, მეორე ვერ ლოცულობს. ახლა ეს არ არის ის მიზეზი, რომ მოიკვეთო ადამიანი და რაღაცნაირად უცხო გახადო შენთვის. პირიქით, ესე იგი მეტი უნდა ვილოცოთ მისთვის. ესე იგი ჩვენ ვერ ვაჩვენებთ ალბათ კარგ ქრისტიანობას და ნელ-ნელა იქნებ ხვალდაზე და 5 წლის მერე ის ჩვენზე კარგი მორწმუნე გახდეს და ჩვენზე კარგი ქრისტიანი გახდეს. ამიტომაც აი ცალსახად იცი გიორგი რთულია უცებ ერთი რეცეპტი ინდივიდუალურად ყველა ოჯახში, იმიტომ რომ ხან პირობითად მორწმუნე დავარქვათ, მორწმუნეა მართალი და ხან შეიძლება მეორე მხარე იყოს კონტექსტიდან გამომდინარე, იმიტომ რომ გააჩნია სიტუაციას ახლა, ხო? იმიტომ რომ მე უფრო იცით რა არის რატოს ამ კითხვას რომ ვინც ახლა სულად იქცევა, ახლა შეგნებულად ის ტელევიზიით იქნება თუ რაღაცა ჩვენ ღმერთს შეურაცხყოფს და ასე შემდეგ, ხო? დღეს არ არის ის დრო რომ მან არ იცოდეს რას ჩადის. აი პირველ საუკუნეში რო იყვნენ ზოგ არ იცოდნენ და მერე ნანობდნენ ხოლმე, მაგრამ დღეს ყველამ ყველაფერი კარგად იცის და შეგნებულად შეურაცხყოფენ. აი ეგ არის ყველაზე მტკივნეული და აი ამ შემთხვევაში აი ამ ადამიანებს არ შეიძლება უთხრათ ისეთი რომ იცით რა არის მენანებიან, იმიტომ რომ ჩვენ ერთი მშობლის შვილები ვართ და ისიც ჩემი ძმა არის, ჩემი და არის, შეიძლება შარშან ჩემზე უკეთესი იყო და წელსაც ჩემზე უკეთესია და მომავალ წელს შეიძლება რა ვიცი, ყველაზე უკეთესი იყოს, მაგრამ შეგნებულად რო ჩადეს ამ ყველაფერს, რაღაცა ამის შანსი არ ამგონია რომ კონდეს. და აი ამ შემთხვევაში მეუფე, იმიტომ რომ აი მეუფეც ამბობს, რომ აი სხვა გზა არ დამიტოვა იქ თუ გააქვთ ის მონასმენი, რომ საუბრობს, რომ აი ძალიან არ მინდაო, მე ხარ რასაც ვამბობო, ძალიან არ მინდაო რომ თქვაო, მაგრამ ეს ადამიანი ეკლესიის გარეთ უნდა იყოს, იმიტომ რომ ჩვენი ყველაზე წმინდა შეურაცხყოფ და შეგნებულად. ანუ აი მე ვიცი როგორი შემდობი ადამიანი არის და როგორი მოსიყვარული და რა ვიცი, ყველას ყურადღებას აქვს ეს დიც თუ გაჭირვებულს მით უმეტეს და ამ დროს აი ესეთი რაღაცა დონეზე მიყვანს ადამიანი. ტკივილით ნათქვამი ეს ყველაფერი და ძალიან ასე ვთქვათ ღრმად ტკივილით გამოწვეული ეს ყველაფერი გააზრებული ბუნებრივია, მაგრამ მე კიდევ ვამბობ, რომ ასეთი ადამიანი თვითონ იწევლის საკუთარ თავს და თვითონ ისედაც რომც არავინ შეეხოს გაასაჯაროა თვითონ, ხო, რა თქმა უნდა, თორე ახლა ბუნებრივია ყველამ განვიცადე და ყველა სათქმელი ითქვა, თუ შეიძლება ასე ითქვას, სხვადასხვა კუთხითა თუ სხვადასხვა ფორმით და ძალიან ძნელია გიორგი, როდესაც ადამიანი უკვე მიზანმიმართულად და სრულიად მზაკრულად ეწევა ასეთ ეს არის მტრობა. ეს აღარ არის ვთქვათ რაღაცა გაუგებრობით გამოწვეული თუ არცოდნით თუ ვთქვათ აყოლით. სამწუხაროდ არიან ასეთი მე ვიტყვი რაღაცა მასიურად რაღაცა ჯგუფები, რომლებიც მიზანმიმართულად, არ ვიცი დაკვეთით, არ ვიცი ვთქვათ რაღაცა გაბოროტებულები, ან გადასახადის ფასადაც, არ ვიცი. გადასახადი. ხო, ბევრი ის ისმის ახლა მეც ხო ამ ნათქვამს ვაჟღერებ, ასე ვთქვათ, არ არის გამორიცხული, არ არის ამაზე მიზანმიმართული ვთქვათ პროპაგანდა და მუშაობა, როგორც ასეთი მიდიოდეს, რომ ჩვენი ერი გადაიყვანო რაღაცა სხვა რელსებზე, სხვა წყობაზე, სხვა საზოგადოებრივ მდგომარეობაში ჩვენთვის უკვე
ყურისთვის არ იყოს უცხო ის რაც ჩვენმა წინაპრებმა სიტყვაზე წამები და სისხლით მოიტანეს. რა თქმა უნდა, ეს პროპაგანდა, ის ცხოვრების წესი, რომელიც აბსოლუტურად უცხოა არათუ ქართველობისთვის, ქრისტიანობისთვის, ზოგადად და ადამიანობისთვის. ხო, ახლა აღარ მინდა კონკრეტო ის რისთვისაც ოჯახის კურთხევისა და სიმტკიცის დღე დაადგინა უწმიდესობა ნოტარიუსს. ახლა ამას რად უნდა დიდი განსჭა და თუ კი რომელიმე ქართველს ეს ფენომენი რომ ოჯახისა და ქალისა და მამაკაცის სიწმინდის დაცვა კიდევ კითხვის ნიშნები აქვს თუ ვინმეს უჩნდება და თუ კი ვინმე რაიმეზე ფიქრობს მე არ ვიცი ის მართლა უცხოა და მართლა არ ვიცი და სამწუხაროდ აი ეს გარედან შემოსულია რომელსაც ცდილობენ მაგრამ არაფერი არ გამოსდით აქ თვითონაც ხედავენ ამას რაღაცა თებზე ჩამოსათვლელი და ცდილობენ რომ ეს მასობრივი გახადონ რომელიც არ არის და უბრალოდ ამას აფიშირებას აძლევენ ჩვენთან ეს ვერასოდეს ვერ იქნება ვერც მასობრივი და ვერც მისაღები და ვერც ხო და ალბათ ეს აბოროტებთ რომ როგორ თუ აი ამ პატარა ერში ვერ მოახვიეთ თავი და ვერ გადავიყვანეთ ჩვენ ჭკუაზე რო იტყვიან და ვერ ამოუძირკვეთ ეს ტრადიცია, ღირებულება, ფასეულობა, ყველაფერი ერთად და ალბათ აი და ბუნებრივია აქ არც ყოფილა და არც დაიშვება ახლა ერთეულის შემთხვევები ყველგან ყოველთვის იყო ყველა საუკუნეში რაღაცა მაგრამ ეს რომ შავი აქციო თეთრად და ცოდვა აქციო ნორმად აქ ამაზეა საუბარი და ეკლესია ბუნებრივია და ეკლესია და ჯანსაღი ადამიანი ყველას არქმევს თავის სახელს ხო ცოდვა უწოდოთ ცოდვა კი ბატონო ცოდვილია ადამიანი ავათარი ადამიანი დავარქათ რომ ავატყოფია ცოდვილია როგორ უნკურნალოთ გასაგებია რომ თქვათ ფიზიკურად არ უნდა ვიძალადოთ და რაღაცნაირად წაქცეულს კიდე ფეხი არ უნდა დაადგა ხო და პირიქით უნდა წამოვაყენო და უნკურნალო ხო და აქ იმაზეა საუბარი რომ ახლა ვერ წაუხალისებს ეკლესია ხო არა გამორიცხულია მაშინ ეკლესია აღარ იქნებოდა მაშინ აღარც სინდისი იქნებოდა აღარც ადამიანობა და არაფერი ეგ თვითონაც ძალიან კარგი იციან გამორიცხულია მაგრამ ეგ იყო ალბათ მიზანი მართული რაღაცა პროპაგანდა რომ მიცოდნენ სად ეთკინებოდა ქართულ ადამიანს რომ რაღაცა შფოთი მომხდარიყო ყველა ვერ მოთოკავდა ნერვებს და მე საპირისპირო შემოეტრიალებინათ რომ რაღაცა აი მოძალადია აი რაღაცას ნერვები არ ყოფნის და ასე შემდეგ ეხლა ემოციურია ქართველი ადამიანი ყველას ვერ მოსთხოვ ამით манипуლირებენ. დიახ, ბუნებრივია. ესეთი გამოხტომები იქნება ალბათ სხვა მხრივ, თქვათ, მე 1000 დახვეწილი ხერხი აქვს კიდევ ბოროძალას. ჩვენს გამოცდილებას ვხებულობთ გარკვეულწილად, თქვათ, ხო? ახლა ახალი სასწურები მაქვს ეპოქას, მაგრამ ის რაც დასაცავია და ის რაც შეუწყნარებელია და ქართველი ადამიანი ამაზე უკან არ დაიხევს, არის ასახ რწმენა ღირსება, სიწმინდეს, ნეობა, სამშობლო, ადამიანობა, აი ოჯახი, აი ეს ფასეულობებია, რომლის უკანაც ნაბიჯი არ არის გადასადგმელი და დანარჩენი ახლა ადამიანური სუსტები ყველას აგვაქვს. ხო და იმედია რომ ამას გამგები გაიგებს, ასთავარია მე მინდა აი განსაკუთრებით იმ ახალგაზრდობაზე არის აქ აქცენტი რომლებზედაც მიდის ახლა გარკვეულწილად აი ერთგვარი ჭიდილი რომ აი საითკენ ესე იგი პირი აქნევინონ ასე ვთქვათ და ამისთვის სხვადასხვა საშუალებებია ჩართული ნარკოტიკები მათ შორის ხო ახლა ჯანსაღი ადამიანი ყოველთვის შეაფასებს სიტუაციას ასე თუ ის მაგრამ გაბრუებული ადამიანი და მოტყუებული და დაზომბირებული შეაფასებს სიტუაციას. ხო, ის გაყვება იმას, ვინც აძლევს იმ ყალბედნიერებას, აი, მოდი და ისიამოვნე, აი, რაც გინდა ისაკეთე. იმათ არ უნდათ ფხიზელი ადამიანი და ჯანსაღი და დაფიქრებული და წმენითა და თქვათ განშით შეხედოს მოვლენებსა თუ სიტუაციას, ესეთი არ აწყობთ. ამიტომაც პირიქით ამას თავაზობენ, რომ მოდი თქვათ იქ აზარტული თამაშობებია თუ სხვადასხვა ისეთი, რომელიც ადამიანს რეალობის განშას უკლავს. ადამიანობიდან გადარდა. დიახ, ხო და ამყოფებს ვირტუალურ სამყაროში და მთელი ცხოვრება ძინავს ადამიანს. ეგ საკუთარი თავის დაკარგული აქვს, საკუთარი სამშობლოც, საკუთარი ღმერთის და საკუთარი ღირსებას. ახლა ჩვენ გვინდა რომ ამ სიფხიზლეში დავაბრუნოთ ეს ხალხი. მოდი აქედან შეხედე, მოდი რა, აი
ხომ ხარ იქ თქვა რამდენიმე წელი და იმ სიტუაციაში. მოდი ახლა ცოტა აქედანაც შეხედე. თორე ვინ ვის უშლის თქვა რაიმეს ისეც რაც ჩვეულებრივი ახლა ახალგაზრდას თავის ფარგლებში გართოფაც უნდა და ხალისიც და სიხარულიც და სიყვარულიც და ყველაფერი ბუნებრივია, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ცოდვით არ დაიღუპოს ადამიანი. მხოლოდ ეს საშიშროება თორე დანარჩენი პირიქით. დიდ მადლობას მოგახსენეთ. მოგზაურობის საფრთხეთ ამოიწურათ, წარმოიდგინეთ. ეს მალე გავიდა და შენდეში თუ გვეწევით ერთ თვეში ისე ძალიან გაგვახარეთ, რაღაც დაგვოხსნით. ხსნებით, როგორც უფალინებებს დიდი მადლობა თქვენ. გასმა დალოცოს ჩვენი ქვეყანა და ჩვენი მოსახლეობა. მადლობა თქვენ მოგზაურობისათვის და რა ვიცი, ეპარქიის სასულიერო პირებს ყველას მოვიკითხავ ბედნიერებას და სიხარულს უსურვებ და მადლობას გიხდით იმისათვის, რომ მობრძანდით და ესე დაგვარიგეთ და ბევრი კაი რჩევა მოგვეცით და რა ვიცი თქვენ ბედნიერებას გისურვებთ აუცილებლად მოიწონეთ ესეთი გვერდია ფონდი ერთობა და იქიდება ეს გადაცემები ყველა ერთად მეტი რაღა დავამატო მეუფემ ძალიან ლამაზად და კარგად ისაუბრა და გამგები ალბათ გაიგებთ ყველაფერს და დროებით გემშვიდობებით იქითა კვირა საღამოს 10:30-ისათვის დაგიუნდებით მე გახდით გიორგი დარასელია და მეუფე ეფრემი გახდა ჩვენი სტუმარი კარგად ზანდებოდეთ დროებით